მოგესალმებით მეგობრებო და დღეს მექნება ყველაზე უჩვეულო გადაღება. დღეს არ ვიღებ არსი მანქანებს, დღეს იცით რას ვიღებ? რასაც 3 წელია სულ მოუთმენლად ველოდები. Nissan Silvii ძრავი ესე როც ხალხნა. ამას ნორმალური აქ ჩადებს? აი ეს როგორ უნდა გაიმეტო ამ რაღაცა Pajero iOS-თვის ხო რა გადავა. ვინ აკეთებს ნეტა თავში ჭკუა აქვს ნეტა იმის twin-ში ჩამახედა. ყველას გახსოვთ ალბათ ეს რილსი, რომელმაც ძალიან დიდი გამოხმაურება გამოიწვია და ზუსტად ეს რილსი გაახდა მიზეზი ამ ვიდეოს გადაღებისა. ასევე აღსანიშნავია ცალსახად ის ფაქტი, რომ ბევრმა ადამიანმა გამოხატა გაბრაზება თუ როგორ გავბედე იმ ადამიანის დაცინვა, ვინც ამ ძუნძგლიან Pajero iOS-ში ესე როცი გაიმეტა. ხო და მაგ ადამიანებს ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ასე იცავდით იმ პროექტის ავტორს, ვინც ამას აკეთებს, იმიტომ რომ მაგ პროექტის ავტორი, რა თქმა უნდა, მე თვითონ ვარ და ხო მართლა იმ ადამიანებსაც ძალიან დიდი მადლობა, ვინც მე პირადად მიცავდით იმ ადამიანებისგან, ვინც მე გავიბრაზდნენ. მოკლედ დავიწყოთ ამ მანქანის გახევა. ну პირველი რა თქმა უნდა რაც გაინტერესებთ ყველას ეს არის ძრავი და კლიპსებს ხო აქაც ვერ ავწდი არსი მანქანებივით იქ ტრაქსასი დაიხვეწა სპეციალური სენი გააკეთა და მე აქ დავაყენე კლიპსები ესე იგი ეს კონკრეტული ძრავი არის ბლექტოპი S14 და S15 სილვიებში როიდო ხოლმე და ვინც არისით კიდევ გეტყვით რომ არის ბლუტოპი და რედტოპი და ეს ვერსია არის მათთან შედარებით გაუმჯობესებული დეტალებით მაგალითად ტურბინაც უფრო დიდი აქვს და შესაბამისად უფრო მეტი ცხენის ამოღება შეგიძლიათ ერთი ფაქტი რაც ძალიან მახარებს და შეიძლება არც დამიჯეროთ მეგობრებო ეს კონკრეტული ძრავი არის ახალი ვინმეს რო ეთქვა რომ სადმე ესე როც შეიძლება ახალი იყიდო ამას ალბათ არც დავიჯერებდი მაგრამ აი აქ არის და კიდევ ერთი თავარი მომენტი ამ კონკრეტულ ძრავში ორშინები აქვს ნაჭედი საქართველოში უფრო კოვანით იცნობენ ხოლმე ზოგი კოვკას ეძახის და ვინც არიცით გეტყვით რომ ეს ნაჭედი გულისხმობს კარგად დაპრესილს ცოტა ჩემიანი რო ახსნა და გათვლილია უფრო სპორტულ სიარულზე მეტ დატვირთვაზე და რა თქმა უნდა გამძლეობაზე რა თქმა უნდა, კოლექტორებით შევცვალეთ, შემშვები და გამშვები. შემშვები არის ქრომირებული და რაც შეეხება გამშვებს, არის 1 და 2 მმ-იანების, ანუ შედარებით ისეთი აი ჩვეულებრივი უბრალო არის და ბევრად უფრო, მოკლედ, ფუჭდება ხოლმე რა ვერ უძლებს. ჩვენ დავაყენეთ მოკლედ 3 მმ-იანი და რა თქმა უნდა, ხარისხობრივად ბევრად კარგია. მასტერ ცილინდრს რაც შეეხება BMW-ს დავაყენეთ E46-ის, რომ უკეთესი მუხუჭი გქონდეს და წესდარიგით ეყოფა იმ ყველაფერსაც ჩვენ ვაპირებთ, მე ეხა ჯერ არ არის, მაგრამ აპორტ დისკები და ეს ყველაფერი შეიცვლება, იმიტომ რომ ეს ძრავი ისეთ რამეებს იზავს, რომ ამ მანქანას მე მგონი აჩქარებაზე მეტად გაჩერება გაუჭირდება. ძალიან ბევრი ძიების შემდეგ, რა თქმა უნდა, გამაძლიერებელსაც მივაგენი და ამ მანქანას აუცილებლად დაჭირდება ისეთ ექსტრემალურ სიარულს ვაპირებ და ბარემ წინასწარ გეტყვით, რომ ანუ აქამდე ხო არსი მანქანებით ვაკეთებდი გასვლებს, ეხლა უკვე ნამდვილი მანქანებითაც გავაკეთებ მაგარ გასვლებს, ეს off-road გასვლებიც იქნება და კიდე სხვადასხვა ექსტრემალური ვერსიები და აუცილებლად დაელოდეთ ამ ვიდეოებსაც. თქვენ კი შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ ეს ვიდეო და რა თქმა უნდა ზარის ღილაკის გააქტიუროთ. ესე იგი, ქარხნულად ამ ძრავს 240 ცხენის ზალა აქვს და მე ვაპირებ რომ საბურავზე სადღაც 300 ცხენის ზალამდე ავწიო და აი უკვე ვიცი რომ წამოვაკითხები რომ ესე ყუბარები გაუძლებს, კოლოფი გაუძლებს. ავი მე მოკლედ მაქვს იმის იმედი რომ გაუძლებს, თუმცა ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ერთად პრაქტიკაში ვნახავთ. რაც შეეხება ინტერიერს, ამაზე ძალიან ბევრი ვიფიქრე, გამომდინარე იქიდან რომ ეს მანქანა აღარ არის საოჯახო მანქანა და გახდა გასართობი მანქანა, რა თქმა უნდა აქ სტანდარტულად ყველაფერს ვეღარ დავტოვებდი. ხო და ეხლა დეტალურად დაგათვალიერებინებთ ამ ყველაფერს. პირველი საკითხი რა თქმა უნდა სავარძლები. მოკლედ ვინც Pajero iOS-ში მჯდარ ხართ, გეცოდინებათ რომ iOS-ზე საზიზღარი სავარძლები არც ერთ მანქანას არ აქვს, აი მართლა საშინელებაა და რა თქმა უნდა გადავწყვიტეთ პოლუკოვშები, თან ბიჭებმა მითხრეს რომ ეს არისო ერთ-ერთი ყველაზე გამომდგარი მოდელიო და მაგასაც რა თქმა უნდა პრაქტიკაში ვნახავთ. ну თავარი ერთი ის არის რაც ის ხამიც ვარ, ეს არის ვიზუალი და ვიზუალურად ძალიან მომწონს. ზოგი კი გადაობს ამ ფიქრებს, მაგრამ მე ძალიან მომწონს. რაც შეეხება შემდეგი, ეს საკითხი წეგან არ მithkoms და გამომექანიკათ ეს მანქანა, ანუ თავისი, ანუ iOS ორიგინალი კოლოფი დავაყენეთ, ესე იგი მექანიკა და პედლებიც უკვე დაყენებული არის.
აი ვინც ამ სვაპის შესახებ იცის, აი ეს რად გინდაო? ჰიდრავლიკურ ხელის მუხრუჩს რატომ აყენებო? ესე მეკითხებიან ხოლმე და მაგაზე მაქვს ესეთი პასუხი. ცოტა ხანი დამელოდეთ, ჩემი ვიდეოები არ გამოგრჩეთ, აი მაგას ნახავთ თქვენი თვალით რაში მჭირდება. ხო, რაც შეეხება რას დადგა? დამაძლიერებელი. ჩვეულებრივ დარჩა თავის სტოკი და ნუ ხა უბრალოდ მანქანა მაგის garaში არ შეიძლება და სხვათა შორის აი ეს არ არის უბრალოდ იმისთვის Android მონიტორი ხა ყველა მისი ვიცით ისედაც ეგ არ არის მარტო იმისთვის რომ რაღაც ვიდეოები გაუშვან ან მუსიკას მოусმინოთ. ამ მანქანაში მეგობრებო ყენდება Max EQ. ვინც არის Max EQ არის ერთ-ერთი ყველაზე საოცარი კომპიუტერი, რაც კი რამ შეიძლება დაუყენო მანქანას. კი არის სხვადასხვა კარგი ვარიანტების, მაგრამ Max EQ-ს ერთ-ერთი მთავარი მუღამი ის არის, ვინც არიცით, რომ ძრავის და კოლოფის მართვა შეუძლია მარტოს თვითონ რა. ხო და პლუს გამომდინარე იქიდან რომ ძალიან კარგი ტექნიკიც ყავს მაგ ამბავში, ვინც მე ამ ყველაფერს იდეალურად გამართავს. ნუ თან მაგას გადამაწყვეტინა ეს ამბავი. და რაც შეეხება მე მგონი ამ სავარძლებთან ერთად ეს საჭო უკვე აღარაფერ შუაში არ არის და ამასაც მოვიგებ მე დავждები და ხო იცით რა ხელმძღვანელობა აქვს რანაირად იქნება საჭე და კაი სპორტული საჭეს დავაყენოთ. და გამომდინარე იქიდან რომ ცოტა ბრახუნა მანქანა არის ქარხნულად მაინც და მაინც კარგ ხმის იზოლაციას არ უკეთებენ, ნუ ფაქტიურად არ უკეთებენ. გადავწყვიტეთ რომ ხმის იზოლაციას გაგვეკეთებინა და ვიბროიზოლაციას, რომელიც უკვე დამთავრებულია და მზად არის. რაც შეეხება უკანა მხარეს, Pajero EOS საბარგული ხო ზოგადად არ აქვს. აქედან გამომდინარე ამოვიღე მთლიანად სავარძლები და უკან სავარძლები აღარ იქნება, რომ პირველ რიგში ჩემი არსი მანქანები ჩავატიო და რა თქმა უნდა ძაღლებიც ყავს და ძაღლებიც უნდა ვატარო ხოლმე ამ მანქანით, ან შეიძლება ორივე ერთად. აი ესე დაბლა მთლიანად იქნება ალუმინის ეს ლისტები რო არ გეცოდინებათ ეს დახაზული რო არის. ეგ გაკეთდება და სავარაუდოდ დამრჩება კიდე ადგილი იმისთვის, რომ მინი პატარა საყვარელი სახელოსნოს გავაკეთო გადაღებების დროს მანქანები რო გამიფუძეს ხოლმე გავაკეთო და სახელოსნოში აღარ მომიწიოს ხოლმე დაბრუნება. ასე რომ აქაც ეგეთი გეგმები. სანამ ამ მანქანის ვიზუალს განვიხილავთ, თქვენ შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი და პირველი ალბათ რაც ყველაზე მეტად თვალში გხვდებათ, ეს არის დისკების ფერი. და რა თქმა უნდა ეს დისკების ფერი ამ მანქანას საერთოდ არ უხდება. სხვათა შორის ერთი-ორმა მეგობარმა მითხრა, რა გინდაო JDM-იაო, რაღაცა მრავალფეროვნებაო და არაფერ შუაში არ არის აქ მრავალფეროვნება, იმიტომ რომ ეს დისკები უნდა იყოს ჩემი აზრით აქ შავი და ყველაზე მეტად მოუხდება შავი. ერთი ნიუანსი რაც არის ეს რაღაცა ძალიან ვანძი ლედბარი მეყენა, რომელიც პლასტმასად დაიმტვრა, მაგასაც მოვხსნი და ახალს გავაკეთებთ. აუცილებლად თავიდან ბოლომდე დავრეცხავთ, პოლირებას გავუკეთებთ. მოკლედ ფლიანად ეს მანქანა იქნება, იცი როგორ ვიცი, აი ახალი ვით უნდა იყოს. სულ რომ მომიწიოს თავიდან ბოლომდე გადაღება, მაგასაც გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს მანქანა არასდროს არ გაიყიდება და იქნება მუდამ ჩემთან. შესაბამისად, მინდა რომ იყოს იდეალური და ეხა ახლოს მოიწიე რაღაც პატარა დეტალი უნდა გაჩვენო. ახლა სკოლის ვიდეოებიდან ძალიან ბევრი იცნობთ ჩემ ძაღლებს დიმუს და ბორგირს. ხო და ასევე გეტყვით რომ ჩემი საყვარელი მეტალ ჯგუფი არის დიმუ ბორგირი და ნახეთ, აი აქ არის ლაზერით ამოჭრილი დიმუ ბორგირი და აქაც მინდა რაღაც გაუკეთო რომ ისეთი ამონათება და უფრო კარგად დაიტყოს რომ ეგ წერია. და რაც შეეხება ამ მანქანის საბოლოო დანიშნულებას, ძალიან ბევრმა მითხრა რომ სლიპერი გააკეთო, სლიპერი რო გააკეთო, არ ვიცი, მთელი ცხოვრება უნდა ჩადო. ბევრი მეუბნებოდა რომ იოა და ოფროუდი უნდა იყოსო, მაგრამ არა. მე გადავწყვიტე რომ ეს იქნება რაღაცა მორალო ელემენტი, რომლითაც ძალიან მაგრად გავერთობი, რომლითაც ძალიან მაგრად გაერთობი თქვენს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც გადაღებას ვაპირებ, ძალიან მაგრად გაერთობიან ჩემი ძაღლები და არსი მანქანებსაც კარგად გადაადგილებს აქეთ-იქით. და რაც თავარია, ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ის, რომ გამეკეთებინა ისეთი, რაც სხვას არასდროს არ უქნია. ასე რომ მაქსიმალურად მოვიძიე ინფორმაცია Google, YouTube თუ სადმე შეიძლება გამომეკლია მსგავსი პროექტის შესახებ და არსად არ იძებნება. გამომდინარე აქედან თამამად შემიძლია გითხრათ რომ სოფლიო მასშტაბით ესე როც დეტი Pajero EOS-თვის პირველმა გავიმეტე. აი ამის განმაპირობებელი არის ის რომ ეს მანქანა ძალიან მიყვარს. იმდენად მიყვარს, რომ ამის სიტყვებით გადმოცემა რთული იქნება და ძალიან ბევრი კარგი მოგონება და ძალიან კარგი დღე მახსენდება ამ მანქანასთან ერთად. ახლა კი, როგორც ვიდეოს დასაწყისში გითხარით, 3 წლის შემდეგ ვფიქრობ უკვე დროა რომ პირველად გადავატრიალო გასაღები, პირველად ვიგრძნო ის ყველაფერი, რაც წინ გველოდება
და პირველად მოვისმინოთ მისი ახლებური ხმა. რა თქმა უნდა, ერთად. ახლა კი მართლა იწყება.